უნივერსიტეტების როლი რეგიონის განვითარებაში Erasmus Plus-ის პროექტის შემაჯამებელი შეხვედრა აკაკი წერტლის სახელმწიფო უნივერსიტეტში გაიმართა. პროექტი 2019 წელს დაიწყო და მასში ჩართული იყო განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო საქართველოში მოქმედი 9 რეგიონული უმაღლესი სასწავლებელი, 4 ევროპელი პარტნიორი. პროექტი მიზნად ისახავს უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებების როლის გაზრდას რეგიონების განვითარებაში, რეგიონებში არსებული გამოწვევების განსახილველად სამწლიანი პროგრამის ფარგლებში მუდმივ მოქმედი კონცეფციები იმართება. Mizani iqo regionis region universitetebis rolis gamokveta regionis gavntarebis sakmeshi da kveqanashi arsebuli regionebis spetsifikis gatvalitsinebit im morgebuli khmedebebis ganxortsileba romelis am konkretul regionis shteris damakhasetebeli da mashi მნიშვნელოვანი წვლილის შეტანა იმ აკადემიური პერსონალისა, რომელთაც დასაქმებული არის ამა თუ იმ რეგიონის შეარსებული უმაღლესი სასწავლებლის უნივერსიტეტები. ამიტომ აღნიშნული პროექტის პირველი ეტაპი არის დამთავრებული. ბუნებრივია, პროექტის ხელმძღვანელები ფიქრობენ აღნიშნული პროექტის შემდგომ ეტაპზე. უცხოელ პარტნიორების ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია, მათი გამოცდილების გაზიარება, მათი დაგროვილი ცოდნის გადმოცემა და გაცვლა, რა თქმა უნდა, ჩვენი შეხედულებების და ურთიერთგაცვლა ამ ყველაფრის. უმაღლესი სასწავლებლები ზუსტად რეგიონის საჭიროებებიდან გამომდინარე აკეთებს თავის სტრატეგიას, თავის მისიას, თავის ხედვას და გეგმარებას აკეთებს თავის საქმიანობისთვის, რომ ის მან შეძლოს კვალიფიციური კადრების მიწოდება იმ შრომითი ბაზარისთვის, რაც რეგიონის საჭიროებებიდან გამომდინარეობს.